Les chasseurs à ma porte comme les petits soldats. Gaitsanits sulqopili kalbatoni. Mas sherdrulo da aprangulis charmi da inglisuri aristokratia. Mudamunaklot gamoiqureba da es qualaferi dietis garashe. Shesashuri ostadobit martavs avtomobils. Khlops 4 tskhoenas. Je veux seulement. Sanimushot tsim da khedulia. Skolashits ki mudam samkalams atarebda. Déjà j'ai connu le parfum de l'amour. Ахлат сам სხვადასხვა ბანკში აქვს სამი სხვადასხვა წესრიგი. გარვადების, სამომხმარებლო წესრიგის და საკრედიტო ბარათის. ბევრისთვის ნაცნობი სიტუაცია მრავალი წესრიგი დაფარვის განსხვავებული თარიღებით. თუმცა, სრულყოფილ კალბატონს ეს არ აწუხებს. როგორც ხედავთ, ის უბრალოდ გამოგონილი სარეკლამო გმირია. არ არის აუცილებელი თქვენ სრულყოფილი სიმშვიდით აიტანოთ მსგავსი დისკომფორტი. თქვენ, რომელიც დროულად იხდით სესხებს სხვა ბანკებში, ჩვენ გაგიერთიანებთ რამდენიმე სესხს ერთ სესხში. შემოგთავაზებთ თქვენთვის მოსახერხებელ გადახდის ერთ თარიღს და ინდივიდუალურად განსაკუთრებულ პირობას გაერთიანებულ სესხზე. გაიგეთ, რას გთავაზობთ. საქართველოს ბანკი. საქართველოს ბანკი. იგრძენი მომავალი.